19 ივლისს საქართველოს წარმატებული ადამიანების დაჯილდოების რიგით მეათე პერსონა 2023-ის საზეიმო მიღების ღონისძიება გაიმართა. პროექტი პერსონა, რომლის დამფუძნებელი, ჟურნალისტი და პროდიუსერი იოსებ კავკავაშვილია 2013 წლიდან იმართება და ამ პერიოდის განმავლობაში არაერთი ლიცენზია აქვს მოპოვებული. პერსონას წელს 10 წლის იუბილეო სრულდება. ამ 10 წლის განმავლობაში პროექტმა მიიღო უამრავი აღიარებები, როგორც საერთაშორისო, ასევე ადგილობრივი აღიარებები. რაც შეეხება პერსონებს, რომლებიც წელს ასევე ესწრებიან საიუბილეო ღონისძიებას, ამას არჩევს სპეციალური ბორდი, რომელიც შედგება 15 ადამიანისგან. ბორდის ხელმძღვანელი გახლავთ ქალბატონი ეთემდინარაძე. მე მინდა მადლობებით დავიწყო და მადლობა გადაუხადა ამ 10 წლის განმავლობაში იმ თითოეულ ადამიანს, ვინც გვენდო, ვინც ნდობა გამოგვიცხადა, ვინც ხარი დაგვიჭირა, გუნდს, რომელიც მუშაობს ამ პროექტისთვის და ადამიანებს, რომლებიც მოდიან ამ ღონისძიებაში, ერთვებიან სხვადასხვა კუთხით, სხვადასხვა წინადადებებით, სხვადასხვა შემოთავაზებებით. ყველაზე საინტერესო არის ის, რომ პროექტს ჰყავს საუკუნის პერსონის ტიტულზე წარდგენილი ადამიანები ყოველწლიურად. თავიდან ეს იყო იდეა ბატონ დავით ოქიტაშვილის, რომ ამ პროექტს ქონოდა საუკუნის პერსონა და პირველად ეს ტიტული დაწესდა 2016 წელს ბატონი დავითის ინიციატივით და მაშინ ქალბატონ ნანი ვროგოძეც გადაეცა საუკუნის პერსონის ტიტული. წელსაც არიან, რა თქმა უნდა, ქალბატონი ასმათ ყაბლაძე, ქალბატონი გულიკო ჭანტორია წელს მიიღებენ საუკუნის პერსონის ტიტულს. ეს არის საიუბილეო ღონისძიება, ტრადიციად ქცეული, რომელიც ყოველ ზაფხულის თვეს იმართება, ხოლო და ტრადიციას არ ვარღობ და დეკემბერში გამართება დაჯილდოების ცერემონია. უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო კომპლექს ვილარიც ღონისძიების მასპინძლობისთვის და მხარდაჭერისთვის. მოგეხსენებათ, უკვე 10 წლის იუბილე აქვს პერსონას და მე ბედნიერი ვარ, რომ პერსონას დაჯილდოების ცერემონია გახდა 10 წლის. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ წლებს გაუძლო, მიიღო ძალიან ბევრი დამსახურება, არა მარტო ქართველი ადამიანებისგან, არამედ საერთაშორისო ორგანიზაციებისგან, რომელიც წარდგენილია პერსონა და მიღებული აქვს. Ну ადამიანები ირჩევიან პროფესიებიდან გამომდინარე, ადამიანები ირჩევიან ღვაწლიდან გამომდინარე და ჩვენ ბედნიერები ვართ, რომ გვაქვს იმის საშუალება საქართველოში, მთელი საქართველოს მასშტაბით შევარჩიოთ ადამიანები და მათ მივანიჭოთ ის ბედნიერება, რომ ისინი იყვნენ საქართველოს წლის პერსონები გახდნენ. პერსონა ჩოულ ფორმატში აქტუალობას ინარჩუნებს და როგორც ყოველთვის სტუმრებს განსაკუთრებულ მასპინძლობას უწევს. ღონისძიებას ესწრებოდნენ თეატრისა და შოუ-ბიზნესის წარმომადგენლები, ასევე წარმატებული ქართველი ემიგრანტები, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნიდან იყვნენ ჩამოსულები. ერთხელ უკვე მივიღე ეს ჯილდო ამათ არაჩვეულებრივი სოსოსგან და მისი ჯგუფისგან და ძალიან მიხარია, რომ ასე გაფასებენ, რომ უყვარხარ, რომ ჩაქვლიან ღირსად, რომ მიიღო ესეთი ჯილდო. მე ემოციები დატვირთული მოვედია, მიხარია ამდენ არაჩვეულებრივ ადამიანებს რომ ხედავ და ყოველს ულოცავ, ვინც უნდა მიიღონ ეს. ძალიან გამიხარდა ეს ჯილდო და ნუ იმედია კიდევ ძალიან ბევრ ადამიანებს გაახარებენ ამით და ნუ თავი განსაკუთრებული მგონია ნამდვილად. სტუმრებს რესტორანმა ბილარიჩმა უმასპინძლა, ღონისძიებამ სასიამოვნო გარემოში ჩაიარა. მოხარული ვარ და ბედნიერი ვარ, ვინაიდან დღეს იმართება ამისთანო ღონისძიება. ყველა საქართველოს მოქალაქე, რომელიც რომელსაც უკეთებია ცხოვრებაში და დღეს ჯილდოვდება პერსონას ტიტულით, დღეს მასპინძლობ მე, გახლავართ ვილარიჩის დირექტორი და მე ეს კომპლექსი შევქმენი 40 ჰექტარზე იმისთვის, რომ ზუსტად ჩემს მოქალაქეებს ესეთ განსაკუთრებულ დღეს უმასპინძლო და მართლა ძალიან ბედნიერი ვარ იმისთვის, რომ დღეს ყველა გამოჩენილი ადამიანი თქვენს ბრძანდებით ჩემთან. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება და მრავალი ესეთი ღონისძიება აღვეღნიშნოს. წელს პერსონას 10 წლის იუბილე გვაქვს, საზეიმო წვეულება, ასევე 2023 წლის პერსონის არჩევა გვაქვს და იცით რა, მიამაყება რომ მე ამ პერსონას ბორდის თავმჯდომარე ვარ. იმიტომ რომ აი ჩვენ ვაკეთებთ ძალიან კარგ საქმეს. გარდა იმისა რომ პროექტს ყავს ცნობილი ადამიანები ყველა სფეროდან, ამავდროულად საქართველოს მასშტაბით, არა მარტო საქართველოს მასშტაბით, ჩვენ ვარჩევთ ყველა სფეროდან პროფესიონალ ღირსეულ და ნიჭიერ ადამიანებს. მასპინძლები დეკემბრამდე დაგვიმშვიდობდნენ. ყველა ის პერსონები და დილოცა დამხე
ვინ თოცავს?